დასაქმების მინისტრი პაატა ტრაპაიძე ქუთაისში ქალაქის მერ გია თევდორაძესთან ერთად აგრძელებულ შრომის ბირჟაზე მყოფ მუშებს შეხვდა. მუშებმა მინისტრთან დასაქმების სირთულეებზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ ქუთაისში მიმდინარე სამშენებლო ობიექტებზე ქუთაისლები თითქმის არ არიან დასაქმებული. მათი თქმით, ასევე დაბალია ანაზღაურება, რაც მათ სოციალურ მდგომარეობას კიდევ უფრო ამძიმებს. პაატა ტრაპაიძე სამუშაოს მაძიებლებთან საუბარში აღნიშნა, რომ იქნება სამუშაოს მაძიებელთა ერთიანი ბაზა, რომლის მიხედვითაც მომუშევრების გადამზადება დაიწყება, რაც ქვეყანაში დასაქმებულთა რაოდენობას გაზრდის. ის პროფესიული ტექნიკური ბაზის შექმნის გარდა, რომელიც ახლა საკმაოდ მნიშვნელოვანია და საკმაოდ კარგი ტემპით მიდის, 85000 ოჯახში არის უკვე მისული ჩვენი აგენტი. უკვე უნდა ვიცოდეთ, რომ გადამზადების, სერიოზული გადამზადების სისტემის გარეშე ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს ვერ დავასაქმებთ. მოვიდა ინიციატივა, რომ ეცოდება მისი ქართველი ერი, ანუ ბირჟაზე მდგომი ხალხი, მაგრამ მე შედეგს ვერ ხედავ, უკვე რამდენიმე წლებია. ჩვენი პატრონი აღარ არსებობს. ჩვენი პატრონი, ჩვენი თავი ჩვენ ვართ. ჩვენ არა, ჩვენი ხელები. დასაქმების მინისტრი. სიაბანდია, თვილია. თვილია, თვილია, მაგი ბაზარია. არჩევნების წინ ალბათ მეტი არაფერი. ბევრჯერ იყო მასე მოსული ახანა და რაფერი ვერ გააკეთენ და რა ვიცი ახლა რა სიზო